Madam Deke, am tot obișnuit media expertă pe dar, să am tot obișnuit organizația bistă, arum adgale pe media și mi-am nare procese pe zgani chilaven. Eco magrat este treba, ce hodras, eco ras ați xadeben, premier tan ce hodris, chem de cucu dar să am tot obișnuit organizația pe. Media coaliție, eu mă ochlez informația romelis gasa jaro, jurnalist eptan, ucaușir de basoret, Gheorghe Corica și Ultan Șehodras, rogol, coaliția și șemevali, are să-mi tau robo organizația, bis arma matgele, bia se ve media experte, bia ți hadeben, Gheorghe Corica și Ili, Matan Șehodris, Ros, Mie Salma, Evros, Sasa Martos, Gadat, Fatile Bas, Rustavi, Ortan, dacă au cerebit, rogol, spun că mă uiți, minet, premier ministru, Zgan, Hadeba, Mani sau Brac, Ana și media, ombudsmenis, institutul, Arsebobi sau Ucile Blobaze. Media și mimdin are procese bise sahab, holden și mimdin are conferenția de gake, ta gans hadeba, sa cartul și americii și ertebuli state bis elčmar, umelmat, gan marta turam, denat, didi roli, au scornis ganuitare bis tu istavi sub al medias. Olam cargat icitrom media pluralismis zlierim hardam ceriuar. Mecim konda dadzabuloba jurnalistebtan rodesats sakhmtsipo departamentshi mushaobdi. Zaliam nerviulobdi rodesats modiodnen briefingze da tstilobden gulakhtili qopiliqavi. Mashin davafase tu ramdena mnishnolovania media, rom mtavroba iqos pasqvisgebliani da rom demokratiam imushaos khalkhis nebis chesabamitsat. Premier Miesan, mai vreau să se amăr plus cadet hotilebas, dar nici nu am probleme, mi-am să goare, bă, zvam elți cox media și izhedal sau ombudsmenis, media ombudsmenis institutii și ecnis să ceru e bas, ram mohte su plametat tatsua medii și plebebis. Media coaliția și ecodra conta batom premier ministan, romul ma stava ce muhtava zaie și ecodra za hauțar interhengere să tari mata și se ubrit. Oila am proces, se maciori, sustavi orisa, dar s-a jucat de obiul mai ustăbuit procese, își da gata ahmarom, Tuki Atari se zice, Satanke Bocara, Pitrișali se prezintă, Osem Toshi, Ashkarat, Asechaz, Asechaz, Robot, Kartumis, Asegadoibis, Klosis, Asegamočne, Europis, Klosis. Rece heba საზოგადოებრივ მაუწყებელზე მიმდინარე პროცესებს, როგორც ცნობილია, ამ დროისათვის შეჩერებულია ვასილ მაღლაფერიძის მიერ მომზადებული სამოქმედო გეგმა, ამ დროისათვის მიღებული გადაწყვეტილების მიხედვით, მოქმედი საეთერო ბადე დარჩება ეთერში 17 ივლისამდე და ამის შემდეგ უკვე გადაცემების შერჩევის მიზნით გამოცხადდება კონკურსი. Სამეურვეო საბჭოს ცალკეული წევრები საუბრობენ იმის თაობაზე, რომ ცალ-ცალკე არ უნდა მოხდეს კონკრეტული ტელეკომპანიების ირგვლივ განვითარებული მოვლენების შეფასება, რადგან ეს არის, ეს უკავშირდება ერთიან სივრცეს, სულხან სალაძე სამეურვეო საბჭოს ერთ-ერთი წევრი აცხადებს იმის შესახებ, რომ აუცილებელია ევროსასამართლომ აღსრულების შეჩერება გააგრძელოს იმდროინდელ, ვიდრე საქმის არსებითი განხილვა არ დასრულდება რუსთავიორთან დაკავშირებით. Ხვალე დამტკიცდება ის გეგმა, რომელზეც გიორგი შეთანხმდება. რეფორმის ასრულ მომარაგებაზე გადაცემების შემოა კონკურსით, იმ მიმართულებების მიხედვით, რომელიც იქნება, რომელიც აცითვალისწინებს კანონი და ბორდის მიერ დამტკიცებული პრიორიტეტები. ვფიქრობ, რომ ალბათ რუსთავი ორის თემასაც ვერ ავლოვნით თქვენს, ვინაიდან საოპერო ზოგადად მედიაზე და მე სულ ვამბობდი, რომ ქართულ მედიაში შემთხვევით არაფერი არ ხდება, უთმეტეს სატელევიზიო მედიაში და პროცესები დიდწილად დაკავშირებულია ერთმანეთთან. 17 ივლისამდე გადავადება, ეგრეთ წოდებული რეფორმისა, პირადად მე არ მაძლევს არანაირ გარანტიას, რომ 17 ივლისიდან სწორედ ის პროცესები არ განვითარდება, რომელიც დაგეგმილი იყო ერთი თვის წინ და გაჟღერებული იყო. Კონფერენციაზე, რომლის მთავარი თემაც არის საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე პროცესები, საუბარი უკავშირდება, რა თქმა უნდა, რუსთავი ორის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. კონფერენციას ესწრებიან მედია ექსპერტები, საზოგადოებრივ მაუწყებლის მენეჯმენტის წარმომადგენლები და თანამშრომლები, რომლებიც საუბრობენ იმის თაობაზე, რომ აუცილებელია შენარჩუნებული იყოს ყველა ის გადაცემა და ის საეთერო ბადე, რომელიც ამ დროისათვის გააჩნია საზოგადოებრივ მაუწყებელს, როგორც უკვე გითხარით, ამ დროისათვის ამის შესახებ გადაწყვეტილება მიღებულია, რომ საეთერო ბადე შენარჩუნდება 17 ივლისამდე და ამის შემდეგ გამოცხადდება უკვე კონკურსი ცალკეული გადაცემების შერჩევის მიზნით. ფალოთ ეკო ეს ეკო მაგრაძე იყო და დღის ხამთ